პირველი არხი ტელესკოლა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო გაეროს ბავშთა ფონდი და განათლების კოალიცია წარმოგიდგენთ მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა რჩევები მშობლებს. ვსაუბრობთ მშობლებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე, ადრეულ ასაკში ბავშვის განვითარების საკითხებზე და გადაცემის პირველ ნაწილში ყავს მოწვეული სტუმარი, ექსპერტი, სპეციალისტი და მეორე ნაწილში უკვე პრაქტიკულ რჩევებს უთმობთ დროს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ადრეული განათლების სპეციალისტი, ადრეული და ინკლუზიური განათლების სპეციალისტი, ფსიქოლოგი ცირა ბარქაია. ცირა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დღეს ვილაპარაკებთ ინკლუზიაზე, ინკლუზიურ განათლებაზე, ინკლუზია ჩვენს ცხოვრებაში და მოდი თავიდან ესე დაბნეულობა რო არ შევქნათ, პირდაპირ დავიწყოთ განმარტებით, ხო? აი, ინკლუზიური განათლება, ინკლუზია რა არის ეს და რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს და შემდეგ გადავიდეთ უკვე სხვა საკითხებზე. კი ბატონო, მოგესალმებით. მიხარია, რომ კიდევ ერთხელ ვარ თქვენი სტუმარი და ვისაუბრებ თემაზე ინკლუზია, ინკლუზიური განათლება და რატო არის მნიშვნელოვანი ზოგადად ინკლუზიურობა ჩვენს ცხოვრებაში, ხო? განმარტოთ ტერმინი ინკლუზია. ინკლუზია ინგლისური სიტყვა inclusion-დან მოდის და ნიშნავს ჩართვას. და ზოგადად ეს ტერმინი, ასე ვთქვათ, დამკვიდრდა პირველ რიგში განათლების კონტექსტში, იქიდან გამომდინარე, როდესაც წამოვიდა უკვე საუბარი იმაზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის და საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები თავის თანატოლებთან ერთად უნდა იღებდნენ განათლებას. თავიდან ეს პროცესი დაიწყო ეგრეთ წოდებული მეინსტრიმული, ასე ვთქვათ, პროცესებით, რაც გულისხმობდა იმას, რომ დაუშვათ საგანმანათლებლო საჭიროების ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის ჩართვა ხდებოდა თავის თანატოლებთან ერთად ზოგადი განათლების სისტემაში, თუმცა აქ უფრო მაინც აქცენტი გაკეთებული იყო იმაზე, რომ ბავშვის შესაძლებლობები მორგებული ყოფილიყო იმ საგანმანათლებლო სივრცეზე, რა საგანმანათლებლო სივრცეში ხდებოდა ამ ბავშვის ჩართვა. თუმცა ინკლუზიური განათლება და თანამედროვე გაგებით უკვე ინკლუზიური განათლება გულისხმობს ბავშვის საჭიროებების, ბავშვის შესაძლებლობების, ბავშვის ინტერესების და ამ ყველაფერთან ერთად ბავშვის იმ გამოწვევების გათვალისწინებას, რაც შეიძლება იყოს შეზღუდული შესაძლებლობით გამოწვეული, ან რაც შეიძლება იყოს დაკავშირებული სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებებთან. მაგალითად, საგანმანათლებლო საჭიროება არის, როდესაც სწავლის სფეროს დარღვევა აქვს ბავშვს, ან შეზღუდული შესაძლებლობა, როდესაც მაგალითად ბავშვი არის ეთლით მოსარგებლე სიტყვაზე, ან ინტელექტუალური სირთულეების მქონე. აი, ამ ყველა სხვადასხვა უბრალოდ ბავშვის ჩართულობას საგანმანათლებლო პროცესში ინკლუზიურ განათლებას უწოდებენ. მნიშვნელოვანი ამბავი ყოფილა მაგზე. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და ეს პრინციპში კავშირში არის, აი, წინა გადაცემაში რაზეც ვისაუბრეთ, ბავშვის უფლებების დაცვასთან, იმიტომ რომ თუ მანამდე ადრე და უფრო ადრე იყო საუბარი იმაზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის და საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვი არ იღებდა განათლებას თავის თანატოლებთან ერთად და იყო მეტიც განათლებასაც არ იღებდა, იყო შეიძლება სახლში იზოლირებული, აი ახლა დღეს პრინციპში შეიძლება უკვე ის გვიკვირდეს, საბედნიეროდ გვიკვირდეს, რომ ბავშვი არის სახლში. იმიტომ რომ მეტი და რა თქმა უნდა ინკლუზიურ განათლებას სჭირდება მეტი და მეტი მხარდაჭერა ყველა დონეზე განათლების და განსაკუთრებით ადრეული განათლების დონეზე. ფაქტიურად სისტემური მექანიზმები ამ ხრივ ჯერჯერობით არ არსებობს და დიდ წილად მაინც დამოკიდებული არის მაგალითად მშობლის აქტიურობაზე ეს პროცესი, თუმცა აი ამ მშობლის აქტიურობას თუ არ შეეშველა, ასე ვთქვათ, განათლების სისტემა და განათლების შესაბამისი მომსახურების მიწოდებელი, ცხადია, ძალიან გაუჭირდება და ძალიან ბევრ სირთულეს აწყდება ამ შემთხვევაში საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვის მშობელი, თან აქ სპეციფიკა ცოტა სხვანაირია. კი ბატონო, აი, რადგან ვთქვათ, სერვისებზე, განათლების სისტემაზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით ალბათ საინტერესო იქნება იმ მშობლებისთვის, რომელსაც ვთქვათ, ურთიერთობა აქვს, ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან, სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებთან და ამ მიმართულებით რა ტიპის სერვისები არსებობს საქართველოში და ასევე რა გამოწვევები არსებობს, რომლებიც საკმაოდ ბევრი არის სამწუხაროდ.
ზოგადად დავიწყოთ იმითი, რომ ამ ხრივ მართლაც როგორც წარანაღნიშნე, უფრო მეტია გასაკეთებელი, ვიდრე არის გაკეთებული. თუმცა აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომსახურება, რომელსაც ნამდვილად გამოყოფდი, ეს არის ადრეული ინტერვენციის მომსახურება, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ფინანსდება და როგორც წესი ძირითადად ყავს სხვადასხვა პროვაიდერი ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციების სახით. მაგრამ ეს მომსახურება გულისხმობს იმას, რომ დაბადებიდან 7 წლის ჩათვლით ასაკის ბავშვებისათვის მათი საგანმანათლებლო საჭიროებების გათვალისწინებით თუ ბავშვს სჭირდება სპეციალისტის დახმარება, ეს ადრეული ინტერვენციონისტი მუშაობს ბავშვთან. განსაკუთრებით პრინციპში ადრეული ინტერვენციის მომსახურების მიზანი არის იმუშაოს ოჯახთან, ოჯახის წევრებთან, ბავშვის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ პირველად მზრუნველთან, როგორც წესი ესენი არიან მშობლები, ან შეიძლება იყოს სხვა კანონიერი წარმომადგენელი, მაგალითად მეურვე, ბებია ან ბაბუა, ან დაუშვათ როდესაც არის ბავშვი სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ. ანუ აი ამ შემთხვევაში უფრო საუბარი ადრეული ინტერვენციის ფუნქცია არის ის, რომ დაეხმაროს აი ამ ზრუნველ პირებს ბავშვის განვითარების ხელშეწყობაში და შემდგომ უკვე თავის განაგრძოს, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრებმა განაგრძონ ბავშვის განვითარებაზე ზრუნვა. აი ამ დამხმარე მომსახურების მიზანი ასევე არის იმ სისტემების და იმ სიტუაციური პროცესების, ასე ვთქვათ, ხელშეწყობაც, რომელშიც ბავშვი ხვდება. განსაკუთრებით აქტუალური ცხადია ადრეული ასაკის ბავშვისათვის, ეს არის სკოლამდელი განათლების სისტემა და ამიტომ მნიშვნელოვანი მხარდამჭერი რგოლია, ასე ვთქვათ, ადრეული ინტერვენციის მომსახურება ამ ბავშვებისათვის. თან ეს მნიშვნელოვანია კიდევ იმ მხრივ, რომ მაინც და მაინც შეზღუდული შესაძლებლობის ან საგანმანათლებლო საჭიროების, მკვეთრად გამოხატული საჭიროების აუცილებლობა არდგას იმისათვის, რომ დაუშვათ მომსახურების მიმღები იყოს ბავშვი. თუ ბავშვს აქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, რისკი, ანუ ისეთ კონტექსში ცხოვრობს მაგალითად, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ან აძლიერებს რისკებს მისი განვითარების შეფერხების, აი ამ შემთხვევაშიც მუშაობს ადრეული ინტერვენცია ბავშვთან და მის ოჯახთან. თუმცა აი ამ მომსახურების გარდა ბავშვს შეიძლება ან ხანგრძლივ პერსპექტივაში, ან მოკლევადიან პერიოდში სჭირდებოდეს სხვადასხვა ტიპის სპეციალისტები ან სხვადასხვა ტიპის მომსახურებები, რომლის მრავალფეროვნებით ამ ეტაპზე ჯერჯერობით ვერ გამოირჩევა ჩვენი ქვეყანა და ამ მხრივ ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი. ეს შეიძლება იყოს მაგალითად მეტყველების სპეციალისტის მხარდაჭერა კონკრეტული ვადით, ან ეს შეიძლება იყოს ოკუპაციური ან ფსიქოლოგიის და ასე შემდეგ, ოღონდ კონკრეტული პერიოდებით, და შესაბამისად საჭირო არის, რომ მისაწვდომობა ამ მომსახურებების იყოს საყოველთაო. რას გულისხმობს საყოველთაო მისაწვდომობა? ხო, საყოველთაო მისაწვდომობა გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც კონკრეტული მომსახურება სჭირდება, ის უნდა იყოს მისთვის მისაწვდომ ადგილას, მისთვის მისაწვდომი შესაძლო, ასე ვთქვათ, რესურსების გათვალისწინებით, ხო? და ეს არ უნდა იყოს მაგალითად ფასიანი მაინც და მაინც, ან თუ არის ფასიანი, უნდა იყოს ადამიანის, ასე ვთქვათ, საჭიროებები და რესურსები გათვალისწინებული. ანუ ამ მხრივ ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საგანმანათლებლო დაწესებულებების როლი, ხო, რომ თქვათ, მათ შორის ის სერვისები ამ დაწესებულებაში შედიოდეს გარკვეულწილად და აი ჩემი გამოცდილებით ვთქვათ, მათ შორის ბევრი კერძო სკოლაც კი ვთქვათ ვერ აკმაყოფილებს სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებების მოთხოვნას. აი რა სიტუაცია გვაქვს სკოლამდელ დაწესებულებებში, ბაღებში და რას ნიშნავს ვთქვათ ინკლუზიური ბაღი? ძალიან ესეთი ცოტა რთული და ბევრ ფაქტორიანია ეხა ეს, რაზეც უნდა ვისაუბროთ, თუმცა შევეცდები გაქცეთ პასუხი. სკოლამდელი განათლება საჯარო სისტემაში, საჯარო სკოლამდელი განათლება ძალიან განსხვავდება კერძო სკოლამდელი განათლებისგან. ოღონდ ეს ჩემი, ასე ვთქვათ, პროფესიული დაკვირვებით რაც შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ კვლევები ამ მიმართულებით ფაქტიურად არ გვაქვს. დაკვირვება არის ის, რომ საჯარო დაწესებულებებმა უფრო მეტად, იმიტომ რომ სისტემისგანაც არის ეს წახალისებული, უფრო მეტად გამოიჩინეს იმის მიმღებლობა, რომ დაიცვან ბავშვის უფლება და ბავშვის საუკეთესო ინტერესი, რომ
მისთვის მისაწვდომი იყოს განმავითარებელი და საგანმანათლებლო სივრცე სკოლამდელი განათლების სისტემაში. აი, კერძო სისტემაში ცოტა ხანდახან ბევრი დისკრიმინაციული, ასე ვთქვათ, შემთხვევები არის, ან შეიძლება ზოგადად მშობელს უკვე კონდეს წინასწარ ტერმინი, აი წინასწარ კონდეს ეს განწყობილება, რომ შეიძლება კერძოში თავისი შვილი არც მიიღონ, არ ვერც უზრუნველყონ ბავშვისათვის შესაბამისი მომსახურება. ხედა, ამ შესაბამისში რას გულისხმობთ, ხო? ზოგადი განათლების სისტემისგან განსხვავებით, ჩვენ ალბათ თქვენს გადაცემაში ბევრჯერ ისაუბრეს ამაზე, რომ ადრეულ ასაკში სხვადასხვა მიმართულებით უნარების განვითარებაზე არის მნიშვნელოვანი, რომ ამაზე გამახვილდეს ყურადღება და შესაბამისად ესე მკვეთრად იდენტიფიცირება იმისი, რომ აი ამ ბავშვს შეზღუდული შესაძლებლობა აქვს თუ რაღაცა კონკრეტულ დიაგნოზთან არ არის კავშირში ეს შეზღუდული შესაძლებლობა, ან აი ამ ბავშვს სპეციალური საჭიროება აქვს, ან მკვეთრად გამოხატული განვითარების შეფერხება აქვს, ცოტა რთულია ამისი გამოვლენა და პრინციპში, აი ეს უბრალოდ პროფესიული იმით რო გითხრათ, არც არის ესე აუცილებელი ბავშვის სკრინინგი და გამოვლენა რაღაცა უნარების, რომელიც დაუშვათ, რომელიც ნაკლებად აქვს, ასე ვთქვათ, განვითარებული, მაგრამ დაკვირვება და იმის იდენტიფიცირება, თუ რაში აქვს საჭიროება, რომ აღმზრდელი მასთან მუშაობდეს, ან რაში აქვს საჭიროება, რომ აღმზრდელმა, ან იგივე აი წეღან რო ახსენეთ, ადრეული ინტერვენციის სპეციალისტმა მშობელს გარკვეული რჩევები მისცეს, აი ამაზე ინტენსიურად შეიძლება მუშაობა ადრეული განათლების სისტემაში. ანუ ისე ვუბრუნდებით იმ საკითხს, რომ სხვადასხვა მულტიდისციპლინური მიდგომა, ანუ ინტერდისციპლინური უფრო სწორად, ანუ სხვადასხვა სპეციალისტების ჩართულობით ბავშვის განვითარებაზე, სწავლასა და განვითარებაზე ზრუნვა ამ ასაკში არის მნიშვნელოვანი და ეს დაკავშირებული არის მისი უნარების განვითარების ხელშეწყობასთან და ნაკლებად არის დაკავშირებული დაუშვათ იმ აკადემიური უნარების განვითარებასთან, რაც მერე და მერე შემოდის უკვე დაწყებით და შემდგომ განათლების საფეხურზე. კი ბატონო. და აი სულ რამდენიმე 1-2 წუთი დაგვრჩა და ამ მიმართულებით ვიცით, რომ უამრავი სტიგმა არსებობს. აი მოკლედ რო შევეხოთ ამ სტიგმებსაც და ბოლოს უკვე თქვენი რეკომენდაციები ამ მიმართულებით ჩვეულებისთვის. საერთოდ სტიგმა და სტერეოტიპები ყოველთვის არის რაღაცნაირად ციკლური და წრიული პროცესია, ხო? ანუ ერთის მხრივ საზოგადოება არის ხშირ შემთხვევაში მასტიგმატიზირებელი და სტერეოტიპების გამამყარებელი, მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება თუ ჩვენ თვითონვეც რაღაც მომენტში არ შევეწინააღმდეგეთ ინდივიდუალურ დონეზე ამ სტიგმას და სტერეოტიპებს, ის შეიძლება გამყარდეს. ამ ჩვენ თვითონვეში ცხადია, არ გულისხმობ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, ან საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ადამიანებს მხოლოდ. ყველას ვგულისხმობ და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინდივიდუალურ დონეზე, ანუ ჩვენივე თავებში, სულთან მოქალაქეობრივ დონეზე ვიაზრებდეთ, როგორი მნიშვნელოვანი და ღირებული არის ზოგადად თითოეული ადამიანი და როდესაც ვსაუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის ან საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ადამიანებზე, არ უნდა აღვიქვათ ეს ადამიანები როგორც რაღაცა უფუნქციო ადამიანები, ძალიან უხეში სიტყვა არის პრინციპში, მაგრამ მაინც ვიტყვი, იმიტომ რომ შეიძლება საზოგადოების მხრიდან რიგ შემთხვევებში აი სტიგმა მათ მიმართ არსებობდეს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ერთის მხრივ ჩვენ დავინახოთ ეს ადამიანები როგორც შესაძლებლობის მქონეები, რომელსაც შეიძლება რაღაცა მხრივ გამოწვევები აქვს და ეს ამ გამოწვევების დანახვაც ცხადია, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირად ტრიალებს ხოლმე ესეთი უკვე ფრთოსან გამონათქვამა დამკვიდრებული ტერმინი შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. არა და შეზღუდული შესაძლებლობა არსებობს. უბრალოდ ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მიღმა ჯერ უნდა დავინახოთ პიროვნება, რომელსაც შეიძლება ქონდეს გარკვეული გამოწვევები, მაგრამ ამავდროულად ის არის ადამიანი, რომელიც სწავლობს, ადამიანი, რომელიც მუშაობს და ადამიანი, რომელსაც შეუძლია თავისი წვლილის შეტანა, როგორც სამხანაგო სივრცეში, ასევე დაუშვათ საგანმანათლებლო თუ დასაქმების სივრცეში. ცირა, ძალიან დიდი მადლობა. ბევრი საინტერესო რაღაც თქვით, რაც დარწმუნებული ვარ, რომ მშობლებისთვის და არა მხოლოდ მშობლებისთვის, საზოგადოებისთვის იქნება მნიშვნელოვანი და ზუსტად ამას ემსახურება ეს ჩვენი გადაცემაც. ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი დასრულებულია და ვაგრძელებთ პრაქტიკული ნაწილით, რაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოგეწონებათ. ახლა გემშვიდობებით, ნახვამდის. გამარჯობა, მე ვარ ნინო. გამარჯობა, მე ვარ ნიკო.
მე და ნიკო დღეს დავამზადებთ სამაგი და თამაშს. თევზაობას. სამაგი და თევზაობას, ხო? ესე დავარქვით ამ თამაშს. ხო. ნიკო, რა დაგჭირდება, მოდი უთხრათ მაყურებლებს. ცოტა მყარი ფურცელი. თქვენ როგორი ფერებით გინდათ ისეთი მარკერები ან ფანქარები ან პასტელები ან ფლომასტერები თუ გინდათ? აღარ მარტო 6 ფერი, აღარ რომელი ფერიც გინდათ ისეთი. ჩვენ მაგაზე ახა გვაქვს სამინის ფერი, მწვანე, ყვითელი, ცოტა მოყავის ფერი. ნაცრის ფერი, მოყავის ფერი, ხო, რაღაცნაირი ფერი. ხო, ცოტა ეგეთიც არის, ვარდის ფერი და მერე გვაქვს ლურჯი. და ახა დაი ასე თევზები უნდა გამოვჭრათ. ამ მყარი ფურცლისგან და გამოვჭრათ აი ესეთი ფურცლისგან, ჩვენ გამოვჭრათ ესეთი თევზები. და ახლა თითო თევზისთვის უნდა გამოვიყენოთ 3-3 ფერი. მე მინდა აი მე მინდა ეს ლურჯი ხარ გინდა შენ? ხო გჭირდება. არა, მე ეს მინდა და ეს კარგი. მე მაშინ ჯერ ამ ფერებით გავაკეთებ, ესე იგი ლურჯი თვალი, მინდა რა კონდეს, იყოს ლურჯი კუდზე ზოლები კონდეს ლურჯი. თევზები როგორი იქნება თქვენზეა დამოკიდებული, ერთად მოიფიქრეთ. სხვადასხვა შეფერილობის თევზები. შეგიძლიათ დაათვალიეროთ წიგნები თევზებზე და იქედანაც ხელმძღვანელოთ. თევზები მე მგონი დავამზადეთ, ხო? აქ წინასწარაც ჰქონდა დამზადებული ეს თევზები, რომელსაც მე თამაში გამოვიყენებთ. დავთორე. დაამსრულე, ხო? კარგი, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ კამათელის დამზადებაზე. აბა. ძალიან ამაზე თევზი აქ დადე. ჩვენ წინასწარ დავამზადეთ ეს კამათლები. წინასწარ იმიტომ დავამზადეთ, რომ გამშრალი იყო, ხო? იმიტომ რომ აი ესეთი სველი კამათლით თამაში მოუხერხებელია. შეგიძლიათ თუ თიხა არ გაქვთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ცომი. ჩვეულებრივი მარილიანი ცომით შეიძლება კამათლების გაკეთება, იცი? იცოდი? მე თიხასავით არ გამოყენდება. შრება, ჩვეულებრივად შრება თიხასავით. მე ასეთია. ესეთი კამათლები უნდა დაამზადოთ თიხისგან. ეხა ჩვენ ნახეთ რა პრინციპით ამზადებთ ამ კამათლებს. ისევ ისევ გჭირდება იგივე მარკერები, ხო ნიკო, გადმოდე ამიტომ ეს მარკერები. გადმოვალდე და უნდა გავაკეთოთ სამი ერთნაირი კამათელი. ამიტომ ყველა კამათელზე უნდა გამოვიყენოთ ეს მარკერები. თითო-თითო ფერი უნდა გამოვიყენოთ ყველა კამათელზე. კამათლები მზად გვაქვს და შეგვიძლია დაიწყოთ თამაში. და ყველა კამათელი არის მზად, სამივე. სამივე არის მზად. ჯერ დაიწყოთ ყველაზე ადვილი ვარიანტი. მხოლოდ ერთი კამათელი გააგორე ჯერ, მხოლოდ ერთი. დანარჩენი ორი დადე. ეს არის ყველაზე ადვილი თამაში. და ახლა უნდა ვიპოვოთ თევზი, რომელშიც არის მელნისფერი, აბა. მელნისფერი. ანუ იგივეა სამიც მე. აი აბა, რომელია? ეს თევზი კი ამ თევზში არის მელნისფერი. კიდევ რომ აი მელნისფერი ეს არის? აჰა, კიდევ რომ თევზშია, აბა მელნისფერი. კიდევ, კიდევ. დი. აქ არის. აი ჩემთანაც არის, აი მელნისფერიანი კიდე. ეს მელნისფერი არ არის? კი, კი, როგორ არა, აბა? აბა ეს აი ეს. აა, მართალი ხარ შენ, ეს მელნისფერი კი არა, აი მართალი ხარ, ნაცრისფერი, არის სწორად შეგვიშალა. აი ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ რომ ეს ფერები კარგად ჩანდეს კამათელზე, ხო შეგვიშალა. მოდი დავაბრუნოთ და ცოტა გავართულოთ თამაში, სულ სულ ცოტა. ამიტომ გამოვიყენოთ ორი კამათელი. ჯერ მხოლოდ ორი. აბა მიდი, გააგორე. ახლა ვეძებთ ისეთ თევს, სადაც ორივე ფერია. იასამნისფერიც და ვარდისფერიც, ანუ აუცილებლად ეს ორი ფერი უნდა იყოს ერთ თევზში. არ მხედავ, ხედავ, ხედავ, ხედავ. მეც ხედავ. აბა, შენ რომელი თევზია? რომელ თევზი იპოვე? ეს არის მხოლოდ, აბა მოდი კიდევ ნახოთ. მხოლოდ ეს არის. არ არის, აი. აბა? არ არის, ეს არის. ეს თორორი. ესე იგი, მხოლოდ ერთი ყოფილა ისეთი თევზი, რომელშიც ვარდისფერიც და იასამნისფერიც არის. ხო. ახლა კიდევ უფრო გავართულებთ თამაშს და სამივე კამათელს გამოვიყენებთ. თამაშის მომზადებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება ბევრი თევზი დახატოთ, რომ ერთნაირი კამათლის და თევზის ფერები ორი ვარდისფერი ტიკტო. ორი ვარდისფერი და ერთი მწვანე. კარგი, მოდი, ახლა ჩემი ჯერი იყო, მე უნდა გამეკორები. მოდი. აბა, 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 გავაკეთოთ. აბა.
ესე იგი ლურჯი, ნაცრისფერი და ყვითელი, ესეც ჩვენს ვეძებ. არა, არა. ლურჯი. არი, არი. არის, კი. აი ვიპოვეთ ესეთი თევზი. მოკლედ როგორც დარწმუნდით, რაც უფრო ბევრნაირ თევზს გააკეთებთ და რაც უფრო შეურევთ ამ ფერებს ერთმანეთში, ანუ სამ ფერის სხვადასხვა კომბინაციას გააკეთებთ, მით უფრო ადვილი იქნება მეორე კამათელს რო გააგოროთ ფერების პოვნა, ხო? ახლა კი გემშვიდობებით მომდევნო შეხვედრამდე. კარგად. კარგად.